წარმოების სექტორში სამშენებლო მასალის ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელების ახალი პროექტის განხორციელება ოფიციალურად დაიწყო. ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელების გამოყენება სამშენებლო კომპანიებს შეუმცირებს მთლიანი დანახარჯს და 90%-ით ჩაანაცვლებს იმპორტირებულ პროდუქციას. კომპანია პირველ პროდუქციას 10 თვეში გამოუშვებს და მისი 45% საქართველოში გაიყიდება, ხოლო 55% ექსპორტზე გავა. Საქართველოში პრაქტიკულად ამ კუთხით იმპორტირებული პროდუქციის 80-90% იქნება ჩანაცვლებული ქართული პროდუქციით, რაც მნიშვნელოვნად გააიაფებს მშენებლობას. გარდა ამისა, კომპანიას დაგეგმილი აქვს, რომ განახორციელოს ამ პროდუქციის ექსპორტი პოსტსაბჭოთა სივრცეში, ეს არის ქვეყნები სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი და ყაზახეთი, და ჩვენი ეს კომპანია იქნება აღჭურვილი უახლოესი ევროპული ტექნოლოგიებით, იტალიური ტექნოლოგიებით, იქნება ასევე მატება სამხრეთ კორეული ტექნოლოგიები. ეს იქნება თანამედროვე ქარხანა, იტალიური ქარხანა, რომელიც უშვებს ბოლო ტექნოლოგიებით სენდვიჩ პანელებს, რომელიც გამოიყენება სამშენებლო სექტორში და ასევე ინდუსტრიულ სექტორში. ძირითადად ამ პანელებით შენდება ინდუსტრიული წარმოებები, ინდუსტრიული მშენებლობები და ძირითადად ბიზნეს სექტორი ამ პროდუქციის მომხმარებელი.